აი რა ხარ ცფალას მოგისალმებით, მოგისალმებით წარმოგიდგენთ ჩემი ერთ-ერთი უსაყვარლესი ბეთლის რეაქციის ვიდეოს. აი ვისაც არ გიყვართ ზოგადად, აი ვინც ახლოსაც არ ხართ ამასთან და ფიქრობთ რომ ის არის და რაღაც შაირობენ და რაღაც არ აქ შაირობდნენ, მაგრამ ანუ კაროჩა აი ეს ბეთლი არის, ბეთლი რომელიც აი ყველა ადამიანის გულს მოატრიალებს იმისკენ, რა ქვია, ევროპა ბეთლის. ჩემი ძმა კაცი უსაყვარლესი ადამიანი, მაგრამ უშუალოდ სანამ ბეტლზე გადავალთ, მინდა რომ კასპერამ ანუ ისაუ ბაო და ბეტლში არ შეიძლება წააგოს სიალური რამე. ჩემ გამგელ მარჯვნივ, რავი, არ უნდა ლექსების მოყოლა KMC. MC ჩემ გამგელ მარცხნივ. MC შამანი ცუდი სიტყვების გარეშე. Okay. That was very sweet. Oh, what's that? რამდენჯერ ვახანახი ვერ გეტყვით და აი რამდენჯერაც არ უნდა მქონდეს ნანახი, იმდენჯერ ერთს და იგივე ემოციას. მე წლები ვეცადე, ვცადეცამდე ბევრი რამ. ვერც ერთი ეს საქმე ვერ შევიყვარე, ვერ ვიტან. ვერცების ხარჯზე ჩემი გზაზე მე მინდა რომ ჩემი თვალო ფარა ვიყო მწყემსი მწვანე მთებიდან. სცენის მტერის ყველა ლაინს გავიყნოსავ, ჩემი ტვინის ხმები Skype-ს ატრიალებს გარემოცვა და რომ დავფიქრდე იმაზე თუ ღმერთმა მერაც მომცა. ეი, გამოდის რომ ჩემი წერა არის ლოცვა, რამაც ხელი შემიშალა ჩემ თავს დაუშალე წითლად გადავშალე, შარმა ისევ შარი შვა და შუა გზაში გამაშა შაჭი ხშილა მიშევიშალე. ეი, შიში არ მაქვს შენი შულობუ მეორე ჩემ თავს მე ვიდავაშავე რას დარჩება შავად პა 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 მორჩა ახალი გვერდი გადავშალე. მე ვისახი მახსოვს ვერ ვნახი ახლოს ჩემზე ვინცი ძახდა რომ ახალი დათოს ხმაში არაფერია და ის ვინც არის ახლა სხვების ხარჯზე გახდა. შენ რა იცი მე რა გადამხდა ჩემი მოქმედობის მიზეზი არა გახდა ახლა გაბიგო ზიანის ხმალი ხოთზე და მემზადები ყველა ვაცუ და გადახდა თუ მიკროფონი ხელში ვიღებ ხმას ესე იგი მაქვს თესლი ვერსი უძღები შვილი და უბრუნდა სახს KMC. Awaken to a world of wonder in Final Fantasy 14 online. როცა წერდი შენს ვერსებს, გინდოდა ჩემზე ბევრი რამ ცოდნოდა და ამ ინფორმაციაზე ნადირობდი. მაგრამ ჩემზე არაფერი იცი, ან თუ რა, მეიცი მხოლოდ ნაწილობრივ. შენ იცი რომ ვარ ზესტაფონიდან, მაგრამ გონზი არახარ საიდან მოდივარ. შენ იცი რომ სიმართლის ვარ დამცველი, მაგრამ გონზი არახარ ამ სიმართლის დაცვისთვის რაზე ვარ წამსვლელი. და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მაგრამ მე შენზე ბევრი რამე ვიცი. ისეთი რამეები, რაც ხובה არიციან. მაგალითად ის რომ შენი ასაკი და IQ ერთი და იგივე რიცხვია. როცა ხვედემ პირველად წაიგითხა ციგნი 2 წლის წინ. შეგძნება გაუჩნდა რაღაც უცნაური თან კონკრეტული. თითქოს მასში უვიცობ ერთი შეხებით აღიკვეთა. მე ერთმა ნაკითხვა მეგობარმა ურჩია, ხო არ გეცადაო რა, მე უფრო გროტესკული და მან დრედები გაიგეთ. ეს ბიჭი გენიოსია. მასთან შედარებით ჩემს ტვინშია Stone Age. სხვანაირად აბა როგორ ახერხებ ყველამ ვიცოდე ჩენი სახელი, მაგრამ იყო no name. ამან თავისი ლაინების წერაში ღამეები გაათეთრა. სანამ მოვიდოდი ვიძახტი ამას ადვილად დავჩაგრო, მაგრამ ხედავ რომ ჩემი საქმე ბუნებამ გააკეთა. ბიჭო, შეიძლება გონია რომ ძალიან უკბილოდ გეკაიფები, მაგრამ თუ ეს ლაინები ჟღერს უტვინოდ მხოლოდ იმიტომ რომ სხვანაირად ვერ გაიგებდი. ამიტომ ისევე შენ. ბიჭო, აი. Okay. Respecti biçebs. Flow flow şans azlevs tipebs. Da ajeron şeputuli megaqleobebis patronebi pirispirtkmit esrebi dges ro aris qleoba. Ois ara gats. Respecti biçebs. Flow flow damsxrets stigmebs. Ar arsebob şezguduli şesazlegobebi batonebo PvP-shi khvede igebs monatsileoba. ესაც საიდან მოხდა? სახეზე ეტყობა რომ აკაუნტი არ არის TPS PVP მეთლია ბიჭო, არ გეგონოს პარა PVP. წადი საიდანაც მოხვედი აქ შენ რას უცდი ამ ჟანრში შენთვის? ამ ჟანრში შენთვის დაკეტილია ყველა პანდუსი. და გადაუსვი ხელი შენი გონების ბორბლებს იქნება მოხდეს სასწაული და მიგორდე იმაზრამდე. რომ რამდენი დროც არ უნდა გავიდეს და რამდენი რამენც არ უნდა იყოს შენზე ადაპტირებული, შენი აკოფნა არ იქნება გამარტივებული. როგორი სტიკერიც არ უნდა ეკრანშენს ტრანსპორტს მაინც არ დაგითხობ გზას. და თუ მოხვალ და საშვებზე ახლოს ჩემთან შეჯახება გაგიპობს თავს. არინდობს საერთს კოსმოსი არც ეს პლანეტა არც ეს უმადურს, ამიტომ შეიძლება რაც გაქვს, რაც გაქვს მაგის გარეშე დარჩენა თუ არ გსურს. აქ დიდი ბიჭები ვახურებ პონტ შენ გააგზელე შენთვის მარტო კატაობა. ეს იყო მცირე ლირიული გადახვევა, ხა ისევ გაგ ცოტ ხოდეს გადავ. მოგვიდა. ბიჭო. ეს აშკარად ხოდეს ბაკაციო. მე შეიძლება რა დაგაბნიოს ამ ფაქტმა. უბრალოდ შენ ტრეკებს მოუსვინე და რა ზემოთ თქვი, იქიდან გამოგვიტანე ყველა ეს დასკვნა. ისე
რას მოესწარი, ეს ტრეკებს მოუსმო. და მე მთელი ეს ნაგავი ყურებიდან ხვეტე. ყველა მათგანი ისეთი ორიგინალური იყო, როგორც ჩენი სახელი, ხვედე. ბიჭო, მეთქი შესარჩევზე ჩემი სახელი რომ ამოვიდა ამის ფასი რა დააშავა ამ ბიჭმა. მე რა შევედი შენს ჩენელზე და სანამ რამეს მოვისმენდი, ჯერ მარტო ტრეკების სახელებმა გამკრიჭა. ფსიქიატრიული კლინიკა. პარანოია. ბიჭო, ზღვარი. რაღაც ვინ გადარჩა, როდის დაბნელდება. როდის დაბნელდება რაღაცა და ვაიბები. ბიჭო, აი. აი დარწმუნებული ვარ, აი რას KMC ბაზრობს, აი იგივე სხვაარე პირს რო აბაზრო, აი ზუსტ ერთ იგივე ტექსტი რა, ანუ აი იგივე არ იქნება, ვერანაირად, აი რაღაცნაირად გადმოცემის უნარია გძმო, აი ძალიან ზერსკი კაცი, ძალიან ბოროტი არის. რაღაცის მოფიქრების უნარი რატო არ გაქვს რა, ვაიბები რატო აფუჭებ ჩამონათვალს? გააგზელე რაღაცა მაჯაზე ვენების კვნეტა. როდის მოვკვდებით ნეტა? რაღაცა გაბოროტება, ნუ ეს არ ერიცხება, მაგრამ შენტრაგებშიც არაფერი ერიცხებოდა. ვიჯექი უსმენდი და მეტირებოდა თან, მეფიქრებოდა ღმერთო ერთხელ მაინც გადმოგხედე, უცბად ღმერთი მეუბნება, შენ რაც გინდა მთხოვე ღონდა არ მიხსენო ხვედე. მეთქი გააგზელე მაგ ვერსების წერა, რას უცდი ხვედეს რა ურჩიო, თვითონ ვერ ხვდება ეჟანი, მისი რო არ არის, იმიტომ მივეცი შენი სახელი იმ ქუდშიო. მეთქი ღმერთო ერთი ბეთლია საკმარის რო ეს გავხადო, ბევრის მნახველი ხო და მოვედი რო გადაგიხადო პარაკლის ღმერთის სახელით. აიო ხო და გეძებდი ჩემ მაქსი, არ ვიცი აქ ახლა ჟანრის კლასიკის მიხედვით რამდენიმე ლაინი უნდა მომეყვანა შენი შემოქმედებიდან, მე ამაზე გვეკაიფა, მაგრამ პირდაპირ გეთქვი, ყვილები არ მეყვარს. ყველაფერს მოусმინე შენს ჩენელზე, მაგრამ ერთ ცეთი ლაინი ვერ დავიმახსოვრე, ამიტომ ყველას დავიკიდებ შენ ინტერგების განხილვას. მაგრამ რაც შევამჩნიე ზოგადად, არის ის, რომ გინდა აზრი და ტექნიკა განავითარო, მაგრამ შედეგი არ გაქვს არავითარი. შენ გინდა შენი ყოველი ტრეკი იყოს მაღალ ფარდოვანი, როგორც ღმერთის ენის წერის წესი და მრავალ ფეროვანი, როგორც KMC-ის კეიდენსი, მაგრამ შანსი არ არის. შენი შემოქმედება არასდროს დაფასდება და იმიტომ კი არა, რომ ცუდ ქვეყანაში დაიბადე და უიღბლო ხარ, არა, პროსტა უმიჯოხარ, მართლა. ჩემი სიტყვები კარგად დაიმახსოვროს პუბლიკამ. ე ამისგან არასდროს დადგება კარგი რეპერი, რადგან მის ხმაში არის მის მუსიკა და იმეორე გიჟივი, თუ გინდა რომ მელომანი ხარ და მუსიკისთვის ყველაფერს გააკეთებ. მუსიკის ფრენზონაში ხარ, ბიჭო, ბანძი მეგობარი ხარ, რომელსაც შორიდანაც არ ანახები. შენ დაიხლა თუ ფიქრობ, რომ მე რაღაცებს ვამატებ, ჩემი არჯერა და თვით ჩემი აზრი შენთვის რო სულ ერთია, კარგი. უბრალოდ ერთი კარგი რეპერი მაინც დაგვისახელე, ვისთანაც შეიძლება კონკურენცია. ერთი კარგი. ხოჩი. აი, ბიჭო, кай, машин, კარგ რეპერზე გამახსენ და ისა, როცა გავიგერო ხვედეს მე შევხდი, ურეკავდა ვეუბნები. ბიჭო, მაგრად არ გაგიმართლა პირველი გვერდზე რო ხელში მე შემჭი. ეგრევე მეუბნება სიტყვა არ მაქვს დამთავრებული, ეგრე არ არის, ძმაო. აბა როგორ არის? ძალიან კაი, აი საუკეთესო საუკეთესო მასლიეს ამ ისტორიას. რა ეთქობა ახლა მას გამართლებულს, ბიჭო? ეს დღეში რა გაგნებ არ გეგონო შენზე გაბრაზებული, მაგრამ ნუ გამაბრაზებ. ზედმეტად ცუდად მიცნობ ეგრე რომ გარის კვარგირჩობ ჩემი სხვა მხარე გაიცნო და არ დაიწყო ქეკვა ჩემი ბნელი ცოდების სანაგაოში, თორე შენს ძმობას ფიცავარ. ვერაფერი შემაჩერებს ამ სამყაროში, როგორც ათეის ტიპს, რომელიც ბიბლიაზედებს ფიცს სასამართლოში. თუ რაც ენაზე მოგადგება ყველაფერს უაზრო, თუ ამბობ ხო იცი ბოლოს, მაგრამ ყველაფერს უბრალოდ უარყოფ. მაგრამ სულო დამცალო სისხლისგან და ეს შეული დატოვო სულმა, მაინც იქნები უშანსოდ მემდე, რადგან ჩემები იზრუნებენ, რომ შენი შვილები გაიზარდნენ უმამოდ. ხვედე, ამინ. ძალიან კაია. ხო და რას მომწევა? გამიძრე ბული არა. ეს რა ქვია? არ ვიცი ეს პეტლი მიდევს თუ არა. მარა რომც მედოს 10 წლის მერ კიდე დავარე აქტებ. იმენა დღეს მიხალისე. აი მართლა. სისხლის გამოსვლამდე ხო არ არის, ბიჭო? სისხლის გამოსვლა. კარჩე, ბეთლი რო არ იყოს ესე არ გაგამწარებდი.
იმედია წლების მერე შენს წარუმატებლობას მე არ დამაბრალებ. კარიერა რო კონდეს წამებში დავამთავრებ, მაგრამ არ გაქვს. ამიტომ როულ რაუნდს დავამთავრებ. ვიცი ამ რაუნდის ბოლოს ჩაგესმის, ვიცი ამ რაუნდის ბოლოს ჩაგესმის კონფიდენსის მელოდია, მაგრამ უბრალოდ მომავალი რაუნდებისთვის შეგამზადა, ეს ხო პრელუდია რაუნდი. სხვათა შორის სხვადასხვა რაუნდები არ მაქვს მოსმენელი, მე მგონია. ბოდიში შეყვეთ მომიდევს უკვე. მე გამახსენდა თავიდან ვიფიქრე რატო შევხვდი მაინც ამაინც ამ ადამიანს. მე გამახსენდა რუსიას კენჭისყრაზე ის გაუსწორდა რომ გინება არც მე მევასება და ამიტომ ამბეთს ადვილად გადაიტან. Ну ზოგჯერ საჭიროც კია თორე ერთ წუთიან ვიდეოში რო არ შემეგინა ზოგი დაუნახავი იმასე კითხავდა ამას მესამე სეზონში რა უნდა და ვის შეერკინა. ოკეი. ყველა ვიცით რომ ჯიუნა უპასუხისმგებლოა, მაგრამ ჯიუნა გადაღებაზე 2 საათი მაინც აგვიანებს და ამას ისე ეშინოდა რამის შეცდომა არ დაუშავო საერთოდ არ მოვიდა რომ არავის გაგვედისა. მინდოდა გამეტისკა მისი უწმაწური სიტყვებით, მისნაირი ემლაინები ჯეურეპის შაირებით, მაგრამ შევდივარ PvP-ში ჯგუფში და რამ ხდება? ვინმე მას შემაგინო, თორე ხელი მოხდება და მეთლი ჩაიშლება. The fuck man. გასაგები იქნებოდა ის რომ ეთქვა მონტანას. შენიმდენაც სულელი ხარ მაღაზიიდანაც კი არ გთხოვენ არაფრის მონტანას. მაგრამ მოიცა, ბიჭებს მოგწყურდა და ლუდი მოგვიტანე. ოღონდ ისეთი სისულელი არ ხნა ადრე რო გაგიშვეს კვადრო რითმების დასაწერად და საბოლოო დრომბი რო გამოიყვანე. კო ამას ისევ ზუკა აგერჩია ჯობდა. ეგ ბიჭი რაღაც ტექნიკას მაინც ფლობდა. ამას აქვს ვერუშველი შრომა და შრომა. ლომს ვატყავებ და ვაკარგინებ ფორმას. ბევრი ვიფიქრე რა უნდა და მესამე სეზონში ამ ლეშს. ნახე, მივხვდი ამას ისევ გონია რომ ყველაფერს ახლიდან დაიწყებს მესამეთ. იმედია მიგახვედრებ რომ ცდები ისევ ისე უკვე მესამეთ. პელე დათომეზი ახლა აქ ჩაისვრის და მიუკაკუნებს შეორებს მესამეთ. და კიდე ერთი 2012 წელს ზაზასთან ჩაწერილი ტრეკი ორჯერ თუ არ გაგივიდა გაგივარდა ეგ ესაი კიდე. არც მაგის თავიდან დადებას აქვს აზრი მესამეთ. 20 წუთი გვაქვს on betwistus ეს მარცხლა ორჯერ 20 წუთი გვაქვს დროან ბეთლისთვის თორე кайფიდან გამოვალ და შენ ლაპარაკს ვადაგაუა შენი ბაზარი ხალხს ხელში ამოუა მაგრამ იცი რა შეა საქმე თავიდან შეიკავეს თავი მეორე დაღებინე შენზე და მესამეთ ხელშიც ვეღარ ამოხალ ეხლა დაბლა ხარ ციდან 3 მეტრზე დიდი ხნის წინ გავიარე ასაკი როცა თავში ქარები უაზროდ ქრის გეთახმები ბრო მაგრამ ახლა გაკასაკი როგორც ემინემს და დოქტორ დრეის ანუ კეთილი რჩევა დაჯექი დაანებე თავი ბიც ქონდა მილიონი შანსი მაგრამ ეს შანსები გინებასავით არ გაგდის ამიტომ ეს ქორჩი ქოში ბომჟი ცოცხი მარტკუთხა სამკუთხე დიდითმები მოიშო და წადი შენ წრეში, სადაც შენი წარსული დაგანებებს თავს და ახალივით იქნები. მიბაძეს ხვებს იქნებ, შენს გამოგდის როკიან მეტალი. უ, ეს ბუმბერაზი დაყენებული ხმა, ალი. უ, ეს ბუმბერაზი. დაზარია. ო, ეს ბუმბერაზი დაყენებული ხმა, ალიკაპი დაამქათ მის ხორცის შეჭმა. მე სათამაშო ბურთი წამოგიღე, ორზე დგომით რო დაიღლები, ოთხზე დადექი და უკნიდან ასრული გამოიღე. შენი შესარჩევის ვიდეოს დასასრულის ხმას ადებენ მიმებს და ყველა მიცის რომ ეს მიმები ყლეობაა და ეს რა აკადრე შენს ერთ წუთიანს იწმინდეს. ხოდა შესარჩევის არ იყოს ახლა ვიცი რომ შენი ჩეკაიფები შენ თავს. ხოდა დაგითმობ ამ გზას რომ სახლში ბოლომდე მტირალი არ წახვიდე და კიდე კაცის სახელი გერქვას რაუნდი. ვასავა. ვასავა. მეორე რაუნდი MC ჩემ განხეულა ჯუნი. აა წელის კენცა. ფაური გაგონ, ფაური გაფურებულა. Yes, yes. მე ყოველ დილას სისხამს სისხლს სვამ ჩემი მტრების და ეს ყველაფერს ხდის უფრო მისტიურს. შემხოლოდ მაშინ სვამ სისხლს, როცა შენი მორიგი ვიზიტი ვაგზლის ბოსთან ემთხვევა მის თვიურს. ბიჭო. ჩემი გონება ზედმეტად ბინძური ამუცოდველი კრავისთვის, ხო და შეგწირავს ზვარაკად. რა აზრი აქვს შენსა ყოფნას, შეგწირავს ზვარაკად. და თუ შენს დამწვარ შეხულს თეთრი კვამლისთვის, ესე იგი უყვარვარ ჩემს ხმერს. ან არ უყვარ ხარ, რავი. Anyway, ჩვენთან აღარ ხარ. მე ყოველ დღე ვსტუმრობ ნელ კუთხეებს ჩემი გონების ყველა იმ მოგონების აღსადგენად, რომელიც არ გამოპარვია თეშმაგებს. შეახებს KM სიკარებს ჩამოჯდება სიბნელეში და ისვენებს თან ამ გამოქვაბულში მომხდარ ამბებს იხსენებს. როცა იქ ციოდა ამუვიცები ძულებს ტეხტი და ვანთებდი კოცონს. ეს ციფო მახსოვს ახლაც. არ გეგონო ვიღაცა პერვერტი, მაგრამ შენი უცოდველი სახე ჩემში სხვა გზნობებს აღძრავს. და ეს გზნობა გავს შიმშილს. შენი გული მინდა სადილად. წარმოვიდგინე ლამას თებსე შენი გული და გვერდზე ჩემი ყველა დანარჩენი ცოდვა გარნირად. არ გეგონო თავს დააღწევ ადვილად ვერ ნახავ შუქს შენს თავს ყველგან ვატარებ ხელით როგორც ბურთს და როცა მე მსურს ამ ბურთით ღმერთებს ფეხბურთს ეთამაშები ბიჭო არ გეუბნოთ რომ მართლა რა მომჭირს თუ ისე პროსტა ამას ვიღადაო ოკეი ეხლა რასაც ვიტყვი არ მეგულება თუ რა გძნობა ამას ვინც ვერ მიხვდება აი ხო გქონიათ რომ რაღაცას ვერ ვფიქრობ და მე ეს რაღაცა დაგესიზმრებ ეხლა ლოგიკურია ეს ბეთლი ბოლო ერთი თვია ჩემს ტვინ ჟიმავს და მეც რაღაცა დამესიზმრო და ხე მოგიყვებით ამ სიზმარს მოგლე ხამია
შეგძნება მაქვს თითქოს ვებძვი ვერცხმის იგიჟეს. ბნელა, მხოლოდ ლამპიონი შუქით სიმცირებს. თან ვებძვი სიცივეს. ქარი გამუდმებით ზუზუნებს და ის კორპუსის კედლებს თითქოს პასუხს უბრუნებს. მთელი ღამე მარტო ვიყავი. ახლა განთიადი. უცბად ხედავ ხედე გარბის გამწარებული მისდევს თავისი ტვინი, მაგრამ ტვინი ვერ ეწევა. თან ამ სიზმარში გალიაკი ამას მართალიგონია ბომბარდიზე ლეგენდა და საკუთარ დრედებს ეწევა. ბიჭო, მეც აქედან გულშემატკივრო, მიდი ხედე გაიქეცი, მიამაყები. თან ხა სიზმარში ვარ რა, რა მაქვს საქმე, ამდენი და უკან გავყევი. ბიჭო, თავიდან მგონია რომ ტვინი მოსაკლავად მისდევს. მეთქი თუ დაეწია, კარგი, არაფერი მოხდება, მაგრამ როგორც კი მიუახლოვდი, გავიგონე ტვინის ხვეწნა და გოდება. ხვედე, ეგეთ ხვა ხვედეს ტვინს რა. ხვედე, ერთხელ მაინც მომისმინე. ნუ გარბი ხარ, არაფერი მოგივიდეს. ხვედე, გვეცა და ერთად ყოფნა, იქნებ რამე გამოგვივიდეს. ბიჭო, მეთქი მინდოდა მეთქვა რომ მოусმინე ამ ტვინს რა დაგემართა, მაგრამ ეგრევე გადავიფიქრე ამ სურათს ისეთი რამ დაემატა. მომინდა სიზმარი დამთავრდეს, თავისთავად ამოწუროს, წარმოიდგინეთ, ხედე გარბის მისდევს ტვინი უნდა სისტრაფეში მოუგოს, ცალი ხელი საკუთარ დრედებს ეწევა, მეორე ხელი ვიღაც პლანეტმიან ტიფ თავზე ასხავს რასტვარიცას, ხიმია უნდა რომ მოწუროს. ბიჭო. ბიჭო, მეთქი ეს რა ჯანდაბაა, ვერ უჯერებ თვალებს ამ ყველაფრის შემხედვარ ეს უცბად მომეჯვა და ზებნა დაუწყე თვალებს. დავინახე ტუალეტი დგას, თავზე დიდი ასოებით აწერია ალეგორია. მივედი და პატარა დაფაზე ვკითხულობ. დაიშვება მხოლოდ დრედიან რეპერთა კატეგორია. მეთქი არ მინდა ძმაო ერთი მოჯმის გამო როგორ დავემსგავსო ამას. წავალ დაიცავ ტექსტებს, რაზეც წერს Young Mike-ს გამოვარტოვი ქაღალს. წავედი. გაიდისა. წავედი, გამოვარტვი, ვიხსნი კამარს და უცბად მაგუძებს რაღაც საზიზღარი ხმა. აი, როგორი ხმა არის, იცი? საფხულში რომ უმაციურო დატოვდა აყროლდება აჯაბ სანდალი. აი, მაქვს სულს რომ ხმა კონდეს. აი, ექხდება. ექხდება აბსოლუტური ქაოსი. გონია რომ ვიღაცა თავში რითმებს ურიტმოდ მიკაკუნებს. ჯერ ეს სიზმარი, მერე ეს ხმა, დღეს ყველაფერი ნერვებს მინადგურებს, უცბად რამდენიმე სიტყვა ვიცანი. მეთქი ეს რაღაც არის ქართული. მერე დავაკვირდი და მეთქი fuck that shit. თურმე მეზობელს ენემის ტრეკები ქონია ჩართული. აი ენემის მიდისა. ძალიან კაი არის KMC ბიჭო, აი ძალიან კაი არის. Damn, აი. Okay. მოდი დავანებოთ თავის ისრებს და ფიქს და ცოტა ვილაპარაკოთ იმაზე, რაც მე და შენ შორის სხვაობას ქმნის. შენ თავიდან ბოლომდე სტერეოტიპი ხარ. მე ვამსხვრევ სტერეოტიპებს. მუსიკოსობაზე და თავს არა და დღემდე ვერ გაგირჩევიათ ერთმანეთისგან მონო და სტერეოტიპებს. მე ვერ ვცნობ ნოტებს, მაგრამ მე ვგრძნობ მუსიკას ტერფიდან თხემამდე. ჩვენ შორის ეს მანძილი გაცილები დიდია ვიდრე ჩემიდან სცენამდე. მე არ მჭირდება არავის დაფასება, აღიარება და მით უმეტეს არ მინდება მონუმენტი დამიდგან. ჩემი თვითირონია ისეთ სიმაღლეზეა, ჩემი საყვარელი ლაინია, როცა პელე მითხრა რომ სულ კვადრატული რითმები ამომდისა მოთკუთხედი თავიდან. ჩემთან ჰაერზე ვერავინ ვერაფერს იტყვის. დამტკიცება მოუწევს ჩემზე რამეს თუ ამბობს. მე ჯერ პატივცემ ჩემს თავს, მე დანარჩენ სხვას, მაგრამ რაც შეეხება ჩემს თავს, აქ ყველაფერს თავის მნიშვნელობა აქვს, ვერაფერს ნახავ უაზროს. შენთვის რომ მიგნება და აღმოჩენა, იმაზე დაფიქრება მიწევს, ეგ რაღაც ვაფშე თუ მახსოვს. იმდანა წინ ვარ, შენთან შანსიც არ მაქვს, ვიყო უშანსო ტყუილა და არ მადებს ამ ხელთავი ბეჭებზე, ჩემი ტვინი სხვანაირად მუშაობს. და დღე არ გავა KMS Tesla ტვინი რო არ გააღვიოს და თუ ამ რაუნდში ვინმეს ტექნიკა დააგდა, ჩემი პირველი რაუნდის დასაწყისი ეგა დაახვიოს. რაუნდი. აი მარც ლაიფ მურობის გარეშე რა საღოლის მო. ბრავო, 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 ბრავო. ძალიან კაია ტიპი იმენა. MC Trendze. ოი მასალას ტიპი ისეთ. თავიდან ვიფიქრე ჩაუჯდები მეთქი მოვაგროვებ მასალას. ტიპი ისეთი ჯეორეპიდან მოდის იასნია გზასაც და KMC-ს 1300 გამომწერი ყავს ერთი ტრეკი უდევს და გონია რომ მას აყავს. ეკეი, ამბეთს რომ წააგებ გზაზე ფრთხილად გადადი. თორე რუხი 60 დიზასავით აგაკაპოტებს და მონაწილეც კი არ ვიქნები ამამის. შენ გინდა რომ PvP-ით და ჯეორეპით დააყენო ბუმი, მაგრამ ვერ ღირსები რადგან ყველასთან გაქვს ბოღმა და შური. აი იგი მაგალითი ჩემგან. მიაგისთან ჯუჟენი ისმერე ჩემთან, ჩემზე იმხელა ამბები ატყდა, მე რუსული არ ვიცოდი და საბოლოოდ ყველაფერი სხვაზე გადატყდა. საუბრობს იმ რა ხერ.
სარიანა ეს იყო ჰაიპი და არა ის რომ 2012-ში გეჭირა ფაიფი ამ ბეთლის მერე მექნება ჰაიპი და ვიდეოს ნახვისას ყველას გაუსწორდება შენზე кайფი პივიპიზე ყველას ქონდა ჰაიპი მაგრამ მაგის გამოყენება შენ რა იცი მივხვდი რაშიც არის საქმე ქსელი აღარიღებს აბლაბუდაში და ამიტომ უნდა ჰაიპი ეს იყო KMC-ის მაგალითი დამეცეს ფატალიტი ამის მერე დათო იტყო და სიტყვებს ღატაკი პუბლიცისტი თეთრი შურიც ვიცი მორჩი კუდის კიცი თორე შენი შეჭმა ინემისაც უნდა და რა უიღბლო აღმოჩნდა ყველა მიცის მე არ შემიძლია უყურო სერიოზულად შენაირ ადამიანს რომელიც მილობას და სალომე კაპანაძეს უწერდა ტექსტებს მე მე ფიქრებში ცუძღნიდა ალბათ 18 პლუს ლექსებს და ამის მერე ტიპს ამის მერე ტიპს რომელიც რეპერსაც არ გავს ვინდა უჯერებს მის სიტყვებს როცა პირველი ტრეკი დავდე ვიყავი 15 წლის თავში ქარები მართლა უაზროდ ქრის ამ რამდენი წელი გავიდა და KMC-ვი ტრეკებს არავინ შლის ამათნაირი უაზრო კომანდა უბრალოდ ვლის KMC-ის სამყარო უწერია YouTube-ზე სახელად დღეს ამ ბეთლზე ვდგავარ მისი შიზოიდობის სამხელად თავში რაღაცები უქრის მხატვარი მისახეტავს ხატავს და უფს ფატრავი ჯეკი მის ხელს ვფატრავ KMC-ის World ვერა მართლება ამ ფრაზას მორიგბეთსაც გამაზავ ჩაისვრიდა და გაზავეს ძველი ვოლკი ნაგავს გავს ბულდოზერი მის გვამს უნაყავ ამფეტამინის LSD-ის თუ პლანის კაიფში უწმაწურობის შუტკის თუ ზრდილობის ფარგლებში ვიქნები მზად KFC-ს საჭმელად ესეთად KFC-ს დასაყოლებლად და შემდეგ ამ ყოლაფრის უნიტაზზე გასაფორმებლად რაუნდი ზაპატრა რაუნდები აი ხოცა ძიშები მესამე რაუნდი MC ჩემ ნახევარდნი როცა დავწერე პირველი ორი ვერსი შევხედე და მეთქი უკვე გვამი არის ხვედე. მაგრამ მესამე რაუნდიც აუცილებელია და აი ზუსტად მანდ გავიჭედე. ვცდილობ რაღაცა დავწერო, მაგრამ არაფერი გამოდის. ტვინი ფიქრისგან გადამერია. იმდან არაფერს წარმოადგენო შენზე სათქმელიც არაფერია. მაგრამ მეთქი რაც არ უნდა მოხდეს, ამბიც არ დავინდობ. ღმერთისგან მაქვს მისია. ცხოვრებაში არ გამისინჯავს არც ერთი ნარკოტიკი მე შენაირებზე ვკაიფობ და ეს სრულიად საკმარისია. შენაკ ჰაიპისთვის ხარ. თითქოს მეებძვი მეერჩი, მაგრამ იმედო მზერით მიყურებ თვალებში, იცდი. მე აქ ჰაიპისთვის ვარ, თორე შენზე თესლი MC რო ვარ ეგ ბეთლის გარეშეც ვიცი. Okay, თუ ვინმეს ზოგადად ვინმეს პრობლემა აქვს ჩემს ეგოსთან, ეყოს მას გამბედაობა და პირდაპირ მითხრას. თორე როგორც ვირთხას ისე გავსრეს ყველა ნამიოკის ავტორსთან, რჩევას მივცემ მოუფრთხილდეს დედას, მამას და პატრონს. ეს სიმშვიდე რაც ახლავს დათოს არ გეგონოს მუდმივი, ეს მუდმივი ბრძოლაა საკუთარ თავთან. პონტის გამო რომ იბრალებენ სიგიჟეს მუშემადარებ მაგ ხალხს ბიპოლარული აშლობა მტანჯავს თუ გინდა გაჩვენებ ექიმის დასკვნას. ყოველდღე ვიგერიებ იმდენ ნერვულ შეტევას, ვიბრძოდეთ იდგორზე თითქოს, მაგრამ ჩემი სახელია დავითი. ხო და სულ რომ ვიწოდეთ ცეცხლ და ვიცოდე უკან დახევა მშველის მხოლოდ ვიცოცხლებ სანამ ჩემგან არ არჩება ფერფლი მხოლოდ. თუ გინდა მეძახე გიჟი, მე ყოველთვის ბოლომდე ვიბრძვი. ზოგჯერ დაღლილობისგან ბრუნდები, მაგრამ ყველა ბრძოლიდან უფრო ძლიერი ბრუნდები. რადგან რეალურად ნებისმიერ ჯანმრთელზე ძლიერი ვარ მენტალურად. მაგრამ შენ ვერ მიხვდები რა, რაც უძნობა ბრძოლაში ამის შემდეგ, რადგან როგორც ენემის საყვარელი რეპერი იყო და you would suck a dick to be me for a second. ვიღაცებს გონი ვარ არასერიოზული ტიპი, რომელიც ულღადაობს და კარგ ხასიათია. ადამიანებთან არ ეძებს სადაოს პირიქით, როგორც წესი მათ მხარეზია. და ამან ვიღაცები წააქეზა. ალბათ იფიქრეს დათოსთან ცინიზმი ადვილად გაგვივა, მაგრამ როგორც კი შემცვალე ტემპრი ხმის მიხვდნენ ეს ნამდვილად არღირდა. დაზოგო არ ვიცი ჩემი მტრის, ხო და ისწავლეს ბოდიში სწამებში მოხდა, რადგან დარწმუნდნენ თუ გავბრაზდი, გავუხრეთ შუბს და იმავე ნახრეთში მოვთხნავ. ვინმეს არ ეგონოს, რომ განგსტერობა არა, მე ეგეთი მაქვს დაბრალებული, არა. მთელი ცხოვრება სწავლასა და შრომაში მაქვს გატარებული, მაგრამ ვისაც უნახავს კეი გამწარებული, ყველა გეტყვის, რომ მაგას ჯობია განგსტერობა არა, მე ეგეთი მქონდეს დაბრალებული. თუ ხედავ შეამჩნევ დიარას, არ გეგონოთ ვატარებ იარაღს. წყლის თოფის ფოფის ამისთვის, ამიტომ უზი არ მაქვს. ან რად მინდა კატანა როცა მშვენი ვრაჭრის პურის დანაც. მე არ მიხარი არავის სიკვდილი, მაგრამ არ გამოვირჩევი ხასიათის სირბილით, ხო და თუ გინდა რამეში მაჯობა შენთვის ჯობს ესკნა სირბილით. თუ ჩემთან მოხვალ მეგობრო და ასმაგა დაგიბრუნებ პირიქით, მაგრამ თუ ჩემი ნერვების კლავიში თამაშობ და შენ გაშეხვენი მტრის ხატი, იცოდე რის ხვამდი სისხლა და ამ სისხლში ჩაგახჭობ. ჩემთან ომში გაცივდები. მაგას ჯობია ყვერები იფხანო ხანდახან, მაინც გაიფობ ხელებს. მაგრამ რამდენიც არ უნდა წელო აზრი არ აქვს. ყვილად მატოლებ ყვერებს. ეიო. ბიჭო,
იდოქში რაც მე უკვე თითქმის ყველაფერი ვთქვი, რაც ჩემთვის წერი, ახლა მოდი უბრალოდ იმას ვთქვი, რას ვაპირებან ბეთლების მერე. რას და ვაპირებ ბევრის ტვინში გავხსნა ფარდა. აქ არ ვაპირებ გაჩერებას სამას გარდა, ვაპირებ ბევრის გონებაში რომ გავაკრა აბრა ჩემი ყველა ვერსი მაგია, აბრაკადაბრა. ვიქნებ ჩემ მაგიურ ჯოხს, დინჯად მე არ მიყვარს სიჩქარე. არავინ წამოედოს, ვინ შეეხოს უყველა ვიხმარე და უთხრდები ჩემს დროს, ამიტომ აქ იყოს ფინალი შენთვის, თორე ჩემთვის ყველაფერი წინ არის. რაუნდი. ბოლო ვერსი MC ჩემგან ხელმარცხნივ ხმაურით გაწურებულას. Yes, MC ჩემგან ხელმარცხნივ. დავით ჩხიკვაძე, ბებერის სკოლა თუ ბედინას პატენტი ზაზაზე საერთოდ აღარ მაქვს აქცენტი, ნენელა გეთნევა სტუდიის პრასვეტი, თუ არ გაუკეთე მასტერას მინეტი. მე და кейს გვაქვს ბაზარი, რა უნდა ვთქვა და რა არა. მითხრა როგორ ზათომეზმა ისე დამაჯვი ბაზარი არა. ამ ტრეკში ვერ გიშველის, ვერც ქუთაისი, ვერც აფრიკა, დიღმატა, უილსონი, სერჯეი, ტოტო, დიზა, ანდრესიას, KMC ჩემატა. რეპრეზენტის ვიდეოში ყელზე გაკლდა ყრინჯი. სულის ხელშევადარე ეგ უფრო მახინჯი. ძილის წინ ეს იზბრება кейს ხალხი პამიდორს ესვრის, რო დამინეხა ლამის სიყვარული ამიხსნა გავდა გეის, უკვე სიტყვას აღარ ესმის ბევრის. საიდან მოდიან ესენი ვერ ამდეს რო ბაზრობს გაიგე მრევლის, გინდა წიწასვლა მასა არ გელის, არ გივარდა ბეთლი ნიჭი, არ გაქემსის ვინ ვის ესვრის, არ გიწოდებს ხელცის სუნია სექსის, სუნია кейს, გადაიხარა ის მერე წინ უკან ხმამ ესმის ბევრის, არ მეშინია პიდარასტის გესლის, ვერ გიშველის, ვერ ზაზა, ვერც ბედინა, ვერც მექა და მედინა, შენთვის ფისოდან თვიური უნდა მედინა, მე არ ვიცი შენ ჩემზე რამე რატო უნდა გეფიქრა, რადგან ახლა ვარ 18 წლის და აქამდე რაც უნდა მექნა მეკიდა, ტიპი ისეთი ქათამია გავაკეთებ ნაკეცებს, ჯოინს ვადებ ნაკეცებს. სწორ ფოკორი გიგანტი. აი. ტიპი ისეთი ქათამია გავაკეთებ ნაკეცებს, ჯოინს ვადებ ნაკეცებს, ფაქტებს შენსავითარ ვაბევრებ და შენაი ჯეორე პერებს ნერვიულობით ვაბერებ. იცი რატოა პელეჟიურიში და შენ არა? იმიტომ რომ შეხარ ჩვარი ბოღმიანი პუტანკა. ნაცნობობას და სეზონ გარეთ მეტრეს როგაცი ასწორებს, მაგრამ მესამე სეზონში ის გას ჟიურიში ვისი ლაინების როსაც ცრემლი მოგდიოდა და გაწუხებს. მოიცა? Disappear from social media and do this instead. Become a master of AI tools. თავიდან ვიფიქრე რა სიმპათიური ბიჭია. მე დაგინე. ეს ამოიჭრა და გამოიყენეს ჩათვალებს. თავიდან რო შევხედე ვიფიქრე რა სიმპათიური ტიპია. მე დაგაკვირდი და მაგზმაინთ კუბოში უფრო მეტი ხოდია. კუამ რო იარაღი და ორი ტყვია მოქცეს და ჩავკეტოს ოთახში, ორივე ტყვიას დავხარჯავ შენს მოკლაში. შენი მენტალიტეტი არის იმდენად ტრაქში, როცა გაზებს უშვებ ჟუან ტელიგიური სტანში. ლესბიხანდიდარი თუ ღარიბი შვილი, გიხმარ ისე როგორც სააკაშვილი, მე აზრი იცი რომ აღარ ექნება ჩივილს, რადგან აქ მე ვარ სასამართლო და ღარიბა შვილიც. ჩვენ რო მოკლათ ყველა ვისაც ჩვენ მიმართ სიზღი აქვს, ისტორიკოსები იტყვიან რომ ეს გენოციდია. გენიოსია ბობ მარლი, რადგან თქვა მათ ნოთიუ აიენდაი. ერთ-ერთ ტრეკში კეიამ შენ ჯეურეპის მონახარ მე უკვე გავცი რადარებს, თუ ქართულს უსმენ ნეგა, მაშინ მდგავართ ერთ მხარეს. ეს ტრეკი არის 100% ჯეურეპი და სულ რო ერთნაირი გემოვნება გქონდეს ნეგა, ჩვენ შორის მე ვიქნები მეგა. ზოგი გიყურებს და ფიქრობს რომ მართლა გავხარ ლომს, მაგრამ რო გიყურებ ასახიერებ მოთვინიერებულ ვაგზლის ბოსს. უაზრობით ვივსები, როცა ეძებ ლოლის და პოპის რითმას. მოიშორე ეგ ბინძური ტკბილეული, თორე ყველა ბეთლემსი მოგაჭრის თავს. შენთან ბეთლისას მგონია უნოს თამაშობ მართობ. უკუსლის და გამორტყობების კარტი ამოვიდა, შემდეგ ბეთლს ტოვებ და თავიდან იწყებ რაუნდი. და კომენტარებს თქვენი საყვარელი ბეთლები რომელს არ და ეს ძველი სეზონებია და იმას გადავხედა ბიჭო, მაგრამ აი მონტანას ბეთლების და რეაქტივა მინდოდა, მაგრამ რატო აღარ არის? ანუ ვეცებდე არ სტარ არის და რა ვიცი, თუ იცით ეგენი რატო არ წაშლი გამისტორდა თუ მეტყვით აი ტაჰა მონტანას ფინალზე რა. წავედი, ამიყვარს მე ასე ერთად, ძალიან კაი ბეთლია ბიჭო.